დეველოპერულმა კომპანია დევარჯ გუპმა ქალაქის ცენტრში და ამავე დროს რეკრეაციულ ზონასთან ახლოს მრავალფუნქციური კომპლექსის დევარჯ გრინ გარდენსის მშენებლობა დაიწყო. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია არამხოლოდ არსებული ნარგავების შენარჩუნება, არამედ ტერიტორიის კიდევ უფრო გამწვანება და მისი მოვლა. რაც შეეხება საცხოვრებლებს, კომპლექსი ორი ბლოკისგან შედგება. პირველი ბლოკის მშენებლობა მიმდინარე წლის დეკემბერში დასრულდება. საცხოვრებელი კომპლექსი სრულად 2025 წლის დეკემბერში ჩაბარდება. რა ინფრასტრუქტურა ერთიანდება დევარჯ გრინ გარდენში და როგორი მახასიათებლით არის პროექტი გამორჩეული, დეტალებს სიუჟეტიდან გაგიზიარებთ. შემდგომ კი უკვე კომპანიის წარმომადგენელთან გავაგრძელებთ საუბარს. იცხოვრე ქალაქის ცენტრში, ტყის პირას. ამ კონცეფციით დეველოპერულმა კომპანია დევარჯ გუპმა მტკვრის მარცხენა სანაპიროს ფილტვებად წოდებულ ხუდადოვის რეკრეაციულ ზონასთან დევარჯ გრინ გარდენსის მშენებლობა დაიწყო. პროექტი ჯამურა 12000 კვადრატულ მეტრ ფართო მიწის დაკვეთს მოიცავს. აქედან 8000 კვადრატული მეტრი შიდა ეზოს ფართს უკავია, სადაც ბავშვთა გასართობის სივრცე, სპორტული მოედანი, დოგპარკი და ველობილიკი მოეწყობა. ხოლო საცხოვრებელ კომპლექსში დახურული აუზი, სატრენაჟერო დარბაზი, საერთო სამუშაო სივრცე და კომერციული ფართები გაერთიანდება. ორ ხუთსართულიან კორპუს მოიცავს საცხოვრებელი სივრცე. დღეისთვის აბლოკში ხუთივე სართულის მონოლითური კარკასის მშენებლობა დასრულებულია და გარე პერიმეტრი სიტონგის ბლოკით შევსების სამუშაოები მიმდინარეობს. მის მობინადრეებს ბინები მიმდინარე წლის დეკემბერში ჩაბარდებათ. ბ-ბლოკში მოსამზადებელი სამუშაოებია. საერთო ჯამში პროექტი სრულად 2025 წლის მიწურულს დასრულდება. მისი ჯამური საინვესტიციო ღირებულება კი 27,500,000 ლარიდან ისაზღვრება. დევარჯ გრინ გარდენსის საცხოვრებელ კომპლექსს ბევრ სხვა უპირატესობასთან ერთად აქვს იდეალური ადგილმდებარეობა. პროექტი განლაგებულია თბილისის ერთ-ერთ უძველესსა და ცენტრალურ ლოკაციაზე, ხუდადოვის ტყის პირას და ადვილად უკავშირდება ქალაქის ყველა უბანს. პირობითად, დროითი მანძილი ქარვასლამდე 3 წუთია, თბილისის ზღვამდე 5 წუთი, ჩიტაიას იგივე საბჭოს მოედნამდე 4 წუთის გზაა, რაც დიდი უპირატესობაა იმ პოტენციური მაცხოვრებლებისთვის, ვისაც ყოველდღიურად ხშირი გადაადგილება უწევს ქალაქში. ქალაქის ცენტრში, თუმცა ურბანული ქაოსისგან დაშორებული დევარტის მრავალფუნქციური კომპლექსიდან პანორამული ხედები თბილისსა და ხუდადოვის ტყეზე იშლება. საცხოვრებელ სივრცეს მასიური მწვანე საფარი აკრავს, ხოლო ეზო 100-წლოვანი წიწოვანი ხეებით არის გარშემორტყმული. რეკრეაციის მიღმა აღსანიშნავია, რომ პროექტი ეკომეგობრულია და მშენებლობა ენერგოეფექტური მასალებით მიმდინარეობს. ფასადები ტრავერტინით, ქართული მეტალითა და ალუმინის კარფანჯრებით არის დამუშავებული. კორპუსის მაქსიმალური სიმყარისთვის მხოლოდ ჰაიდელბერგის ბეტონი. კონსტრუქციული ნაგებობის სიზუსტისთვის დოკას საყალიბე სისტემა, ხოლო თბო და ენერგოეფექტურობისთვის იტონგის აირბლოკი გამოიყენება. თუ გეგმავთ ბინის შეძენას, გთავაზობთ თქვენზე მორგებულ გადახდის პირობებს. პირველადი შენატანი 5%-დან შეგიძლიათ ისარგებლოთ 18-მდეში და 5% განვადებით. ერთიანი გადახდის შემთხვევაში ღირებულებას დააკლდება 20%-მდე. საქართველოს ურბანულ ბიოგრაფიაში ახალი თავის ჩასაწერა დევარჯ გუპის დამფუძნებლებმა და პარტნიორებმა. დეველოპერული პროექტების განხორციელება 2016 წლიდან დაიწყეს და ამჟამად მათი პორტფელი თბილისსა და რუსთავში განხორციელებულ 6 პროექტს ითვლის, რომელთა საერთო ფართი 50,000 კვადრატულ მეტრს უტოლდება. ეს მხოლოდ დასაწყისია და უახლოესი პერსპექტივის გეგმა. ახალი, მათ შორის მასშტაბური პროექტების დაწყებას მოიაზრებს. გვეუბნებიან დევარჯ გუპში. ფოკუსი კვლავ უცვლელი რჩება. შექმნა სივრცე, რომელიც მობინადრეების ის ბუნებასთან ჰარმონიული თანაცხოვრების შესაძლებლობას უზრუნველყოფს. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ეს ბიზნესის კვირეულია გიორგი ისაკაძესთან ერთად და საუბარს უკვე ვაგრძელებთ სწორედ აი ამ პროექტის ირგვლივ. ჩვენი სტუმარია ნინო მაღლაკელიძე. ნინო დევარჯ გუპის კომერციული დირექტორია და ის თავზიანად დაგვთანხმდა ამ კვირა დღეს, რომ ყოფილიყო ჩვენთან ერთად. სამშვიდობისა. გამარჯობა. დიდი მადლობა მომზადებისთვის. მადლობა დაინტერესებისთვის. ნინო, ესე იგი, ნახეთ პროექტი, სიუჟეტი, რა ვიცი, შტამბისტავი გარემო, სივრცე, რენდერები, სიმწვანე, ხედები, რა ვიცი, ყველაფერი რაც შეიძლება იყოს, მაგრამ მოდი დავიწყოთ რატო მაგრამ აუხსნი. საქმიან საზოგადოებას ძალიან დაინტერესებს მეტი ინფორმაცია თავაჯ გუფის შესახებ. რას წარმოადგენს დევარჯ გუფი, რომლის კომერციული დირექტორის ქვემზანდებით, მოდი დავიწყოთ კომპანიაზე საუბრით. გამარჯობა კიდევ ერთხელ.
დევარც ჯგუფის დამფუძნებლები და პარტნიორები 2016 წლიდან არიან უკვე ამ სფეროში. ამ ეტაპისთვის განხორციელებულია 6 პროექტი საერთო მოცულობით 50,000 კვადრატულ მეტრამდე, როგორც თბილისში, ასევე თბილისის გარეთ. ეს განხორციელებული პროექტები მოიცავს როგორც საცხოვრებელი სახლების მშენებლობას, ასევე საოფისე კომერციულ ფართებს, რომლებიც დღეს მდგომარეობით სრულყოფილად ფუნქციონირებს. საცხოვრებელი სახლების მიმართულებით კომპანიის პრიორიტეტი ყოველთვის იყო დაბალი განაშენიანების ეკოლოგიურად ჯანსაღ გარემოში, გარემოსთან მაქსიმალურად შესაბამისობაში მყოფი პროექტების დამუშავება და განსაზღვრულ ვადებში ამ პროექტების განხორციელება. ჩვენი მიმდინარე პროექტით ზუსტად ამ პრიორიტეტებს აკმაყოფილებს და როგორც სიუჟეტშიც ვნახეთ, მდებარეობს ძველ თბილისში, ჩუღურეთის რაიონში. 12,000 კვადრატულ მეტრზე მიმდინარეობს ამ პროექტის მშენებლობა და გვესაზღვრება 100 ჰექტარი რეკრეაციული ზონა ხუთადოვის ტყეც, როგორც არის. ნინო, აი ეს 6 პროექტი თქვენ რო ახსენეთ, რაც დივარც აქამდე განხორციელებული ჰქონდა. აღნიშნული პროექტი მეშვიდეა თუ იმ 6-ში? მეშვიდე არის, ეს მიმდინარე პროექტია, კი. და 6 პროექტი უკვე დასრულებულია, ხალხი ცხოვრობს და კომერციულ ფართები დატვირთულია სხვა. და ის რაც აერთიანებს ყველა სხვა პროექტთან, მიმდინარე პროექტზე, რომელსაც ჩაუღრმავდებით სულ რამდენიმე წუთში, ეს რეკრეაცია და ესეთი ზონებში თქვენი მიმდინარე შენებლობები და დეველოპმენტი არის ყოველთვის პრიორიტეტი. კი, ან მაქსიმალურად ბუნებასთან ახლოს, შედარებით ჯანსაღ გარემოში ვამუშავებთ ამ პროექტებს, რომ მაცხოვრებლებმა შეძლონ მშვიდ, დაცულ ჯანსაღ გარემოში ცხოვრება. თქვენ ახსენეთ ხარესხი შესავლისას, რაც ასევე რეკრეაციასთან და სხვა თამდე თემასთან დივორც გამოარჩევს. რა იყო ის თამდე, აი რა არის ის ხელწერა, მოდი ესე ვთქვათ, რომელიც დივორც მოყვება 6 პროექტიდან მოყოლებული, აწ უკვე მეშვიდე და სამომავლო გეგმებზე მოგვიანებით. ხარესხი ყოველთვის იყო და არის დევარტის მთავარი პრიორიტეტი, ასე ვთქვათ. ყოველთვის სამშენებლო პროცესები მიმდინარეობს უმაღლეს ხარესხის ევროპული მასალებით. ეხლა შემიძლია დავასახელო მაგალითისთვის კონკრეტული კომპანიები, ვისთანაც თანამშრომლობთ, მაგალითად ჰაიდელბერგის ბეტონი, მონოლითური კარკასის სიმყარისთვის, ასევე დოკა საყალიბე სისტემას ვიყენებთ, თბოიზოლაციისთვის და ენერგოეფექტურობისთვის ყოველთვის ვიყენებთ განსხვავებულ მასალებს და ამ ეტაპისთვის ვიყენებთ იტონგის აირბლოკს. შესაბამისად ეს ყველაფერი უზრუნველყოფს უკვე ხარისხს, განსაზღვრავს ხარისხს, ესე ვთქვათ. ასევე საფასადო სისტემაზე, საფასადეც მინდა ვთქვა რამდენიმე სიტყვა. ყოველთვის ჩვენი ფასადები გამორჩევა ყოველთვის განსაკუთრებული მასალებით, პირობითად ვიყენებთ ტრავენტინის ქვას, ბუნებრივ ქვას, ქართულ მეტალს, ასევე გამოყენებულია ქართული აგური. ძირითად შემთხვევაში ჩვენს პროექტებში ეს ხაზი გვაქვს სულ აღებული. ქართული აგური ის? ქართული აგური. ნინო, რამდენად თამდევია პროექტების ეკო მეგობრულობა და ენერგოდამზოგაობა, იმიტომ რომ თქვენ რამდენიმე მასალა და მომწოდებელი თქვენი პარტნიორი რაც ახსენეთ, იქ ხაზგასმულად აქცენტი მწარმოებლებისგან სწორედ ამაზე კეთდება. კი, სწორედ ზუსტად ყოველთვის ყველა პროექტში გამოყენებული იყო ეს ენერგოეფექტური მასალები და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყოველ ახალ პროექტზე გავაუმჯობესოთ, ესე ვთქვათ, და კიდევ და კიდევ ახალი დამატებითი შევთავაზოთ ჩვენს მაცხოვრებლებს. მიმდინარე პროექტის, როგორც გითხარით, ეს იტონგის აირბლოკი გამოიყენება, რომელიც პირდაპირ ამ თბო და ენერგოეფექტურობისთვის არის შექმნილი. მიმდინარე პროექტს უბრუნდებით, მთავარი თემა ჩვენი საუბრისა ეს იყო და ინტერესი, რის გამოც გთხოვეთ მომბზანება. კიდევ რა გამოარჩევს მას ის კონკურენტული უპირატესობა, რაც თქვენ შესავალში გააკეთეთ მიღმა თამდევისა და დივარტის ხელწერისა სხვა პროექტებიდან მომდინარე? მიმდინარე პროექტი შენდება 12,000 კვადრატულ მეტრის ნაკვეთზე, სადაც ხორციელდება 2 5-სართულიანი საცხოვრებელი სახლის მშენებლობა. შესაბამისად პროექტს აქვს 8,000 კვადრატული მეტრი შიდა დაცული ეზოს ტერიტორია. გარდა ამისა, ასევე კიდევ ერთხელ მინდა რომ ხაზი გავუსვა იმ რეკრეაციულ ზონას, რომელიც ჩვენს გვერდით გვესაზღვრება, ესე ვთქვათ, ეს 100 ჰექტარი ხუდადოვის ტყე, რომელიც თბილისის პირობებში მაქსიმალურად ეკოლოგიურად სუფთა გარემოს შექმნას უწყობს. 5 სართულზე მეტი მაღალია. მხოლოდ 5 სართულია, კი. ამ ეტაპისთვის პირველი ბლოკის კარკასის მშენებლობა დასრულებულია უკვე. სამშენებლო სამუშაოები დაიწყეთ 2023 წლის ნოემბერში და ამ წლის ბოლოს უკვე პირველ ბლოკს ვასრულებთ და ვაბარებთ ჩვენს მაცხოვრებლებს, ხოლო მეორე ბლოკში მიმდინარეობს მოსამზადებელი სამუშაოები და 2025 წლის ბოლოს უკვე საცხოვრებელი კომპლექსი დასრულდება.
კარგი. ამ შემთხვევაში როგორ ხდება კომუნიკაცია, იგულისხმება დაინტერესებული პირების და მე დარწმუნებული ვარ თქვენ როგორც კომერციულ დირექტორს ისე როგორც კლიენტ კომპანიას ნაზრუნი აქვს და ერთგვარი კვლევაა გაკეთებული რა სეგმენტზეა ეს ყველაფერი გათვლილი და შემდგომ უკვე საფასო პოლიტიკაზე და შეთავაზებებზე გადავიდეთ. დიახ. ძირითადად მუშაობთ ქართულ ბაზარზე და მომხმარებლებს თავაზობთ. როგორც უკვე აღვნიშნე, იმდენ ჩვენი ლოკაცია არის ერთ-ერთი ჩვენი უპირატესობა, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ გარდა იმ ეკოლოგიურ ცუფთა გარემოსა, ლოკაციურად იმდენად კარგი მდებარეობა აქვს ჩვენს პროექტს, რომ ძალიან მარტივია და უკავშირდება თბილისის სხვადასხვა უბანს. როგორც ცენტრალურ უბნებს, ასევე კახეთის გზატკეცილზე სულ რაღაც 7-8 წუთი ჭირდება, რომ მივიდეთ კახეთის გზატკეცილამდე, ასევე თბილისის ზღვაზე, ანუ საბჭოს მოედანზე, ჩიტაეს მოედანზე ჩამოსასვლა დაახლოებით 4 წუთი არის საჭირო. შესაბამისად, მომხმარებელს, ვისაც სურს, რომ არ მიცხოვროს 7 ჯანსაღ დაცულ გარემოში და ასევე სურს, რომ შეინარჩუნოს ქალაქის უპირატესობებზე წვდომა კონდეს, მათთვის არის იდეალური ლოკაცია ჩვენი პროექტი. და ამიტომ ეს ზუსტად ეს სეგმენტი ამ სეგმენტზე გვაქვს გათვლა. აქტივობებიდან გამომდინარე, ნინო, იგულისხმება შეძენის სურვილები, რა შეთავაზებებით ბრძანდებით თქვენ? დარწმუნებული ვარ, რომ სეზონურადაც გარკვეული სააქციო შეთავაზებები მოქმედებს და დაგეგმილი ექნება თქვენს კომერციულ ბურთს. დიახ, რა თქმა უნდა, საზაფხულო შეთავაზება გვაქვს ამ ეტაპზე. ზოგადად ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად მოვერგოთ ყველა ვისაც ვინც დაინტერესებულია უზრუნველყოფით შეძენით. და შესაბამისად გვაქვს სხვადასხვა კატეგორიის ბინები. მინიმალური ფართი გვაქვს 46 კვადრატული მეტრი, მაქსიმალური 300 კვადრატულამდე. შესაბამისად ბინები დაყოფილია სხვადასხვა სართულის მიხედვით, ხედის მიხედვით, აივნის ფართის მიხედვით და ასევე საფასო კატეგორია განსხვავებულია. თუმცა ზოგადად რომ შეთავაზებებზე ვისაუბრო, ზოგადად რომ თქვა, ამ ეტაპისთვის გვაქვს 18-ში და 0% განვადება. პირველი შენატანი არის 5%-დან და ერთიანი გადახდის შემთხვევაში მომხმარებელს შეუძლია ისარგებლოს 20%-მდე ფასდაკლებით. ეს პირობა გვაქვს ზაფხულის განმავლობაში. ანუ წელიწადნახევრიანი 0%? შიდა განვადება. თუმცა დარწმუნებული ვარ, თქვენ ყავთ პარტნიორი საფინანსო ორგანიზაციებიც, რომლებიც და ინტერესიც, რომ სხვადასხვა იპოთეკური სასხების აღების შემთხვევაშიც მომმართონ და შესაბამისი პირობები შეიძინონ აქ ბინები. იპოთეკური სასხითაც შესაძლებელია ჩვენთან ბინი შეძენა, ნუ თანამშრომლობთ ყველა ბანკთან, შეზღუდვა არ გვაქვს. შესაბამისად არ მაგხრივაც თავისუფლად ნებისმიერ დაინტერესებულ პიროვნებას შეუძლია. დღევანდელ აქტივობას გაყიდვებისას პროექტიდან გამომდინარე, თქვენ პირადად როგორ აფასებთ? გასაგებია თქვენ ის არის მეც ყოველთვის მეტი მინდა რომ აქტივობა იყოს, თუმცა არის თუ არა ეს და იმხოვა თუ არა იმოლოდინებს, რაც თავიდანვე ქონდა დივარ ჯგუფს განსაზღვრული, როცა ამ ტიპის პროექტი წყებდა. დიახ, გამომდინარე იქიდან რომ მშენებლობა ძალიან კარგი ტემპით მიმდინარეობს და ყოველთვის ინტერესია ხოლმე ახალ პროექტზე, რომ როგორ განვითარდება, რამდენად ვადაში დასრულდება და ასე შემდეგ. შესაბამისად, ჩვენი გაყიდვებით ძალიან მიყვება მშენებლობის პროცესი. A ბლოკში ძირითადად ფინები გაყიდულია უკვე, B ბლოკის გაყიდვები ახლა დავიწყეთ, მაისში დავიწყეთ B ბლოკის გაყიდვები და ჯერჯერობით არჩევანი გვაქვს ფინები. პროექტი სულ არის 190 ფინა, ამ ეტაპზე A ბლოკში ფინები ძირითადად ნაწილი გაყიდულია, თუმცა ჯერჯერობით არჩევანი არის, ვისაც ეჩქარება ფინის ჩაბარება და ვისაც სურს რომ ამ წლის ბოლოს მიიღოს ფინა, ხოლო B ბლოკში უფრო მეტად დიდი არჩევანია, როგორც კვადრატული მეტრის მხრივ, ასევე სართულის ხედის მიხედვით, ყველაფერი B ბლოკში უფრო მეტად. თან ახლა იმის გათვალისწინებით, რომ ის აქციო შეთავაზება, რაც თქვენ გაქვთ, არ გულისხმობ მხოლოდ 0% განვადებას, არამედ 20%-იან დამატებით ფასდაკლებას ერთიანი გადახდის შემთხვევაში, გონია რომ ფასის გამოეხუთედება ბევრს მოიზიდავს. დიახ, და ფასთან დაკავშირებითაც მინდა პატარა კომენტარი გავაკეთო. საკმაოდ კონკურენტული ფასი გვაქვს გამომდინარე იქედან, რა პირობებსაც ვთავაზობთ ჩვენს მომხმარებლებს. ანუ ზოგადად საცხოვრებელი კომპლექსის იდეა და სიკეთეები, ესე რომ ვთქვათ, ყველაფერი არის ჩვენს კომპლექსში. აქ გულისხმობ, რომ გარდა ამ 8000 კვადრატული ეზოსა, რომელიც გადანაწილებულია სხვადასხვა სივრცეებად და აქ არის როგორც საბავშვო მოედანი, ასევე სპორტული მოედანი,
ველობილი კი დასვენებელი სივრცეები, დოგ პარკი ჩვენი 4-5 მეგობრებისთვის, ასევე შიდა სივრცეში, შიდა სივრცეც მაქსიმალურად დატვირთულია სხვადასხვა მიზნებისთვის. ეს არის როგორც გვაქვს დახურული აუზი, სატრენაჟორო დარბაზი, საერთო სამუშაო სივრცეები, კომერციული ფართები. შესაბამისად, საერთო ჯამში ეს ყველაფერი უკვე ნამდვილად უზრუნველყოფს იმ გარემოს, რომ ადამიანმა მშვიდად, ჯანსაღად, დაცულ გარემოში იცხოვროს ქალაქის ცენტრში დღის პირას. წარმატებები, მაგრამ ჩვენი საუბრის ბოლოს ერთია ნინო პორტფელი, რომელიც 2016 წლიდან მოყოლებული დივარჯ გუფს მის დამფუძნებლებს და მესვეურებს მოყვება შესრულებული პროექტების სახით და მეორეა პროექტები, რომელსაც დივარჯ გუფი ახორციელებს საომალოდ. მე ვიცი თქვენთან საუბრიდან გამომდინარე, როცა ამ ეთერს ვამზადებდი, რომ დივარჯ გუფი რამდენიმე პროექტზე ერთობლივად მუშაობს და შეგვიძლია თუ არა წინასწარ რაიმეს თქმა. დიახ, მუშაობთ რამდენიმე პროექტზე. სამწუხაროდ დეტალების გაშხერება ჯერჯერობით არ შემიძლია, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ ამათგან ერთ-ერთი არის ძალიან გამორჩეული, განსხვავებული მასშტაბური პროექტი, რომლის პრეზენტაციასაც ვფიქრობთ, რომ წლის ბოლომდე გავაკეთებთ. კონცეფცია რჩება უცვლელი, მაქსიმალურად ბუნებასთან ახლოს, ეკოლოგიურად სუფთა გარემოში, შევქმნათ კომფორტული ჯანსაღი დაცული გარემო. თუმცა ეს მასშტაბური პროექტი იქნება ასე, ხო? ბევრად დიდი პროექტი. დიდი პროექტი. ბევრად დიდი პროექტია. გელოდებით თქვენი გეგმებით და პროექტებით. წარმატებები და მოკითხვები თელ თქვენს გუნდს. მადლობა. დივარჯ გუფის კომერციული დირექტორი ნინო მაღლაკელიძე, ქალბატონებო და ბატონებო, დიდი მადლობა მას მოგზაურობისთვის.